Coltrane, Simghera One More Day. Vokalisti Sopo Toroshelidze. Eurovizis shida shesarchev turshi gamarjobul jgobshi momxtari tsvlilebebistvis medias chota didi quradgeba rom daetmo, am fakts ukve tamamad movixseniebdit skandalis sakhelit. Tumtsa kartuli presis dumilma ashkarad gagvaotsa. Контракт შეთანხმებულობა იყო პროდიუსერებთან ვერ შეთანხდნენ კონტრაქტზე. ვერ შეთანხდა თაკოა და ჯგორია. ამან გამოიწვია ჯგუფში ესეთი განხეთქილება, რომ ჩვენ ყველასთან ჩვენს პრობლემა არ ქონია არაფერი და ისე გამოვიდა, რომ როდესაც ჩვენ ვართ ჯგუფი და ვართ ერთი არსება ყველა, როდესაც ერთი ადამიანი უარსი ძახის, გამოდის რომ რაღაცაში არ გვეთანხმება. თაკო წინვარად ღერო და არანაირი პრობლემა არ ქონია ხოლმე თაკოსთან. უბრალოდ თქვენც კარგად იცით, რომ ავად იყო იმ დღეს, როდესაც ჩვენ ევროვიზიის შესარჩევ კონკურსზე გამოდიოდით და ძალიან დიდი პრობლემა ქონდა ხმაზე. წინადგით საერთოდ ვერ მღეროდა ფაქტიურად. შეიძლება გავრისკეთ თაკოზე, შეიძლება ითქვას მეტი გამოცდილება აქვს, თუნდაც იგივე ევროვიზია ეს დამერწმუნოთ, რომ ძალიან დიდი გამოცდილება. რა თქმა უნდა, იმპაქტმა რომ ჯგუფის სოლისტი კონკურსში გამარჯვების შემდეგ შეიცვალა, თანაც ასე ჩუმად საფუძვლიანი ეჭვი დაბადა, რომ წევრებს შორის რაღაც უთანხმოება მოხდა და თან სერიოზული. წინვალე მომღერალია ძალიან ვაფასებთ მაგით და ეს ერთი ექსესი რო არ ყოფილიყო, არ ვიცი როგორ იქნებოდა ყველაფერი. აი, ხდება ადამიანებში რაღაც ისეთი გარკვეული აზრების ცვლილებები, რაც საქმეზე უკვე მოქმედებს და რადიკალურად მოქმედებს. ქართული ევროვიზიის მონაწილეებს შორის რამოდენიმე სერიოზული ვოკალისტი დარჩა გამარჯვების გარეშე, თუნდაც ნინი შერმადინი. ამიტომ გაგვიკვირდა ახალი ვოკალისტის სტატუსით სოფო ტოროშელიძე რომ ნახეთ. ჩემთვისაც ძალიან შოკი იყო და მოულოდნელი ის, რომ დამირეკეს პროდიუსერებმა და მითხრეს, რომ შენ უნდა წახვიდე ევროვიზიაზე თუ თანახმა ხარ. და მხოლოდ ერთ-ერთი ჩემი თანხმობა იყო საჭირო, რომ ჯგუფ ელდრაინის სოლისტი გამხდარიყავი. ევროვიზიაზე მონაწილეობის მიღება მინდოდა, უბრალოდ არ მეჭირა მასალა ხელში, ან შესაბამისი მასალა არ მქონდა, რომ წარმოედგინა შიდასე შესარჩევ ტურში. როდესაც უკვე გამზადებულ პროდუქტზე და ჯგუფ ელდრაინთან ერთად უნდა გავიგერო, უნდა მემუშავა და როგორც სოლისტი, მაშინ ამ შემთხვევაში დავთანხმდი. ერთი წელი ერთად ერთ ჯგუფში და ერთი შემოქმედებით ერთი პატარა უთანხმოების გამო დასრულდა. თუმცა ერთსა და იმავე თემაზე ორ მხარეს საკუთარი სიმართლე აქვს. რაღაც მინიმუმი მაინც ეყოფილიყო ჩემ მხარეს, ალბათ ამ ხელმასშტაბის კონკურსზე უარს არ ვიტყოდი. ალბათ მათთვის აი ეს ევროვიზიის პოპულარობაც დასაკმაყოფილებელი იყო. სოლისტად ბევრი რაღაცა წყდება, ხო ხთებით, და მე უნდა მემუშავა 2 წელი ამ ადამიანებზე, სხვაგან არსად არ უნდა ვყოფილიყავი, სხვა სამსახური მე არ მექნებოდა და ეს ელემენტარული ნებისმიერ რიგით სამსახურშიც კი როცა ორი ადამიანი კონტრაქტს აფორმებს, რაღაც გარკვეულ ანაზღაურებას ითხოვს, ხო? თაკო ჯგუფელდრაინთან ერთად სულ ცოტა ხნის წინ ალთერვიჟენის გამარჯვებულიც გახდა. ალბათ ჩვენ პირველები არ ვიყავით, ვისაც ევროვიზიის შემდეგ მოვლენების ასეთი განვითარება გაუკვირდა. მე არ ვითხოვდი გრანდიოზულ ანაზღაურებას, მე ვითხოვდი ორ ვარიანტს უბრალოდ, რომ ერთი ან მინიმუმი, რითაც მე თუნდაც რეპეტიციაზე უნდა ვიარო, ყოველდღიური რაღაც სახარჯო ფული მქონდეს, რაც მე დავკარგე, ხო, თქვენთან თანამშრომლობის გამო. ან არა და ნუ მაშინ რაღაც პუნქტი იმ გარანტიის, რომ მე იმდენი კონცერტი მაინც მექნება, რომ რაღაცა წლის განმავლობაში ვიქნები უზრუნველყოფილი საშუალო დონეზე. ვეღარ მაძლევნე ვერარაი გარანტიას იმაზე, რომ მე რაღაცა მექნებოდა. შეიძლება ჩხათოს საერთოდ ისე იჭდება ევროვიზიის დღე, რომ ჩამოხვალო. რატომ დაბრუნდა ელდრაინიდან წასული თაკოვა და ჯგორია ჯგუფში ევროვიზიის წინ? ჩვენ პროდიუსერს ქონდა იმის იმედი, რომ ვოკალის შეუცვლიდნენ. ევროვიზიაზე გასვამდა ვიყავი წასული ჯგუფიდან. ალბათ მაშინ უნდა მიხვდარიყვენ, რომ ევროვიზიის გამო კი არა, ნებისმიერ კონკურსის გამო მონათ არ გავიყიდებოდი. ჩემ თვალწინ პირველი არხისგან იყო ესეთი წინადადება, რომ შენ იცოდე თაკო, ელდრაინია გასული და არა შენ. ელდრაინი წავა, შენი თანუ შენო. როდესაც ევროვიზიის კონკურსზე ასეთი მოულოდნელი ცვლილებების შესახებ შევიტყვეთ, ყველაზე მეტად ის გაგვიკვირდა, რომ სკანდალს არანაირი რეაქცია მოჰყოლია. თუმცა შევცდით. სოფოს საწინააღმდეგ არაფერი მოქვს, ვიცი რომ კარგი ვოკალისტია, ვიცი რომ ნიჭიერი გოგოა, მაგრამ მე უბრალოდ იმას ვითხო, რომ არასწორია, მიდიოდეს ჯგუფი და მიდიოდეს სრულიად უცხო ადამიანი, ეს იქნება სოფო თუ იქნება ნებისმიერი სხვა მომღერალი. ჩემს მიერ მოპოვებულ გამარჯვებაზე ვთქვი, საკმაოდ კარგი ქონდა, მაგრამ ევროვიზიის წინ წამომიყენეს ის საკითხი, რომ ყოველ ჯგუფის წევრი იყო ძალიან მაგარი
ძალიან მაღალი დონის და იცი რათა ყო შენ რაღაცა ვერ. ესეთი არამნიშვნელოვანი პერსონა ვიყავი, მაშინ ალბათ არ იქნებოდა აუცილებელი, რომ ჯგუფის თითქმის ყველა წევრს ერეკა და ფაქტიურად ეხვე წარო დაბრუნდი. ესეთ თუ მეგობრები ვარ და თუ ჯგუფი ვარ, უნდა ვიყოთ ერთად და არა ყველა ერთად და მე გარიყული და სულ ჩემზე ზეწოლა და სულ ჩემზე დაბრალება ყველაფრის და ყოველთვის ეგრე ხდებოდა. გავიგერო თურმე სიმღერის ჩაწერა მიმდინარეობს და ის მომენტი, რომ ეს ჩემ ნაშრომ სიმღერებს სხვა წერს, რაღაც არ არის მიმკონი სწორი და თუ ამ ყველაფერს, ამ სიუჟეტებს, ამ კომენტარებს, ამ ინტერვიუებს არ მოყვება რაღაც სათანადო პასუხი, მე უბრალოდ ვითხო, რომ ჯგუფი არ წავიდეს ევროვიზიაზე. ფაქტი სახეზეა, ჯგუფ ელდრაინს ახალი სოლისტი სოფო ტოროშელიძე ჰყავს, სხვათა შორის საკმაოდ წარმატებული და ნიჭიერი ახალგაზრდა შემსრულებელი. თუმცა თუ ცოტა ხნის წინ იმაზე ვმარჩიელობდით, ვინ გაემგზავრებოდა საქართველოს სახელით გერმანიაში, ახლა ალბათ იმაზე მოგვიწევს ბჭობა საერთოდ დუწავა ვინმე.